Dream Chief, quoi ça. Grâce à Gabi, on a l'espérimétrie, une date. La guette, c'est pas. Президенти რო ჩამოვა მათი წარმომადგენელი არავინ არ მოდის და ზიდან გადმობზანდი რატო უნდა გადმო იმიტომ რომ უსაფრთხო გაჩვენეთ დოკუმენტს ზიდან გადმობზანდი უფლება რომ შევიდე ზიდან გადმობზანდი და აგი ერთი წამი გაჩერე ერთი წამი ერთი წამი გაჩვენე ნება ვერ აგიგზავა კაცო ინგრი არა ერთი წამი ძალიან პროკაცეს რომ და დაგეხმარებით თუ რაღაი გადარჩით და მშვიდობით და ყველაფერს დაგეხმარებით თუ ასე ვითხრით.